Je suis cinéaste donc, et je m'appelle Patrick Casals. მე პატრიკ კაზალსი ვარ, რეჟისორი. 1986 წელს საფრანგეთიდან პირველად ჩამოვედი თბილისში. ეს ის პერიოდია, როცა უცხოელი რეჟისორისათვის რთული იყო ყოფილ საბჭოთა კავშირში ფილმის გადაღება. Donc en URSS, en l'ex-URSS. Et j'avais pour projet de faire დაგეგმილი მქონდა რამდენიმე დოკუმენტური ფილმის გადაღება. პირველი ფიროსმანზე, მეორე კი ქართულ კინოზე, რადგან ძალიან მიყვარდა ქართული კინო. ამ დროისათვის ნანახი მქონდა გიორგი შენგელაიასა და ოთარ იოსელიანის ფილმები. De Georgi Changelaya, de Otar Ioseliani. Et j'avais en secret le... ფარულად სურვილი მქონდა გადამეღო ფილმი პორტრეტი რეჟისორზე, რომლის ნამუშევარმაც მივიწყებულ წინაპართა აჩდილები ჩემზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა. Il s'agissait bien sûr... რა თქმა უნდა, საქმე ეხებოდა სერგეი ფარაჯანოვს. Et donc, lorsque je suis finalement arrivé à conclure un accord avec Sovin Film et avec les... ბოლოს და ბოლოს მივახცია შეთანხმებას სოვინ ფილმსა და საქართველოს კინოსტუდიასთან ამ დოკუმენტური ფილმების თბილისში გადასაღებად. D'abord commencé par tourner un film sur Pirosmani. Donc... პირველად ფიროსმანზე დავიწყე მუშაობა. ფილმის გადაღება თბილისის მუზეუმში მიმდინარეობდა. ასევე სხვა ადგილებშიც, კერძოდ მირზაანში, სადაც ფიროსმანი დაიბადა. Pirosmani avait vécu. Et également... შემდეგ გადავიღე ფილმი ქართულ კინოზე. შედეგს ადვილად მივახციეთ. Pour tourner un film avec Parajanov, c'était un peu plus délicat. Donc, ფარაჯანოვზე ფილმის გადაღება გაცილებით დელიკატური საქმე აღმოჩნდა. Chez lui, on a commencé à envisager... მე რამდენჯერმე შევხვდი მას შინ, სახლში. დავიწყეთ გადაღებისათვის მომზადება. ჯერ ჩავიწერეთ მონათხრობების ცხოვრებაზე, შემოქმედებაზე. პირველ ფილმებზე. იმ დროს ის მუშაობდა ფილმზე აშუღ ქერიბი. მას დაგეგმილი ჰქონდა ერთდროულად ორი ფილმის, აშუღ ქერიბისა და დემონების გადაღება. ჩვენი ფილმის გადაღებები ისე დავიწყეთ, რომ დარწმუნებით არ ვიცოდით, შევძლებდით თუ არა ფარაჯანოვის მუშაობის პროცესის გადაღებას. რეჟისორს მუშაობა ფილმზე არაბესკევი ფიროსმანის თემაზე ახალი დამთავრებული ჰქონდა. მიუხედავად იმისა, რომ ფილმი მოკლემეტრაჟიანი იყო, მას კარი გამოხმაურება ხვდა წილად. Et il préparait donc ce long métrage Ashikirib. On a tourné plusieurs fois chez lui. ფარაჯანოვი გადავიღეთ აშუღ ქერიბზე მუშაობისას, როგორც შინ, ასევე თბილისის კინოსტუდიაში. სოფიკოსთან და აშუღ ქერიბის როლის შემსრულებელ მსახიობთან ერთად, კოსტუმებს არჩევის პროცესში. Au studio de Tbilissi, enregistrer des séquences avec Sofiko et avec l'acteur qui a joué à Ashikiri pour les essayages. თბილისის კინოსტუდიაში გადამღები ჯგუფი სხვადასხვა სცენის გადასაღებად საჭირო ნივთებს ირჩევდა. Et puis on est, je dis un jour, Sergei. ერთ დღესაც ვუთხარი მას, სერგეი, პრობლემა გვაქვს. ორ დღეში საფრანგეთში ბრუნდები და ჯერ კიდევ არ გადაგგვია შენი ფილმზე მუშაობის კადრები. Il a réfléchi, là. Il m'a dit après-demain matin. ის დაფიქრდა, მე მიპასუხა. ზეგდილით მოდით აზერბაიჯანის საზღვართან. აშუღ ქერიბის პირველ კადრებს გადავიღებ და თქვენც გექნებათ გადაღების საშუალება. On va tourner les premières séquences avec Ashikiri. მართლაც ასე მოხდა. თელი დღე ვიღებდით აშუღ ქერიბის პირველ სცენებს. შეყვარებული აშუღი სას აჟღერებს დედა, რომელსაც სოფიკო თამაშობს და აბანავებს ამზადებს საქორწინოდ. Sofiko est là. Воду покажите, воду, хорошо. Хорошо. Я этим подчеркиваю драматургию и объясняю зрителю присутствие вот следующего эпизода. Son amoureuse. ეს მშვენიერი სცენაა და ფარაჯანოვმაც ამის გადაღების უფლება მოგცა. Ау! Давай. Прямо на фоне витража. იმ პერიოდში ეს იყო ჩემი პირველი ურთიერთობები სერგეისთან. Important pour moi tout de suite de monter ce film et puis de montrer au public français combien Parajanov
était toujours en bonne forme et avait envie de filmer. Et c'est ce film-là, le premier film. Встань тоже, подойди к сыну. Встань к сыну. Подойди, Сопико. Сейчас отец умер, да. Ой, как красиво. Ты можешь транслокатором наехать на них? რა თქმა უნდა, სურდა დროულად დამემონტაჟებინა ფილმი და ფრანგი მაყურებლისათვის მეჩვენებინა, რომ ფარაჯანოვი კვლავ ფორმაშია და გადაღების სურვილიც ამოძრავებს. Стоп! Очень хороший. Раз, мне показалось, что кинематограф может быть статичен изобразительно, как статичная миниатюра, но иметь внутреннюю глубину, внутреннюю пластику и внутреннюю динамику. И потому Саятнова резко отличается от предыдущей картины, когда я пришел к армянской миниатюре, церковной, духовной и поэтической, что кадр статичный создал во мне удивительную вот такое благоговение. И сейчас картины, которые я должен снимать, я понимаю, что динамичный считается кинематографическим мышлением, а статичное будто бы это или беспомощность, или просто усталость. Это не усталость, это наоборот. Страсть. Сделать в статичном кадре динамику. Qu'on a pu montrer donc au Festival de Cannes en 1988. ჩემი ფილმი სერგეი ფარაჯანოვი ერთი პორტრეტი კანის კინოფესტივალზე 1988 წელს ვაჩვენეთ. ამ პერიოდში ფარაჯანოვს ქვეყნიდან გასვლის საშუალება მიეცა. პირველად როტერდამში გაემგზავრა, სადაც მეც შევხვდი. ართავაზ პელეშიანის თან ახლდა. კანში ფილმის ჩვენებაზე ყველა აღფრთოვანებული იყო მისი საოცრად თავისუფალი გადაღების მანერით, მაგრამ ამავე დროს ფარაჯანოვი მუშაობისას სრულიად აკონტროლებდა პროცესს. ეს ფილმი რამდენიმე ფესტივალზე აჩვენეს, ყველა საოცრად აინტერესებდა ფარაჯანოვის ხილვა მუშაობის პროცესში. В моем творчестве обычно обвиняют меня, что у меня актеры средне играют. Но я очень уважаю систему Станиславского, но не хотел быть автором фильма, где мои актеры по системе Станиславского, непонятно, что это за система. Я предпочитаю найти типаж. Вероятно, это восхищение мое идет от Пазолини, я не скрываю этого. Потому что великий Пазолини, создавая притчи о Востоке, или создавая фильм «Царя Эдипа», или «Медею», он находил типаж и варьировал его. Есть кино? Выехали! Очистилась? Выехали? Да! Возьмите сосуды с водой! Да! Кино! De ce que représente donc Tbilissi à mes yeux, mais de ce qu'il représentait aussi pour Parajanov, parce que maintenant. ეს მე მოვისურვე, რომ ინტერვიუ ამ ეზოში ჩაგვეწერა. რადგან ის ჩემთვის თბილისური ეზოს სიმბოლოა. თბილისი ფარაჯანოვისთვისაც მნიშვნელოვანი იყო. მისი სახლი ახლა სრულიად შეცვლილია. აქაურობა ამ კიბითა და აივნით ძალიან გავს ფარაჯანოვის სახლს. ასეთ აივანზე ის წარმოადგენდა თავის ნამუშევრებს, გაუფენდა სპარსულ და კავკასიურ ხალიჩებს. ეს იყო ფარაჯანოვის ცხოვრების სტილი. ეს ეზო ძალიან გავს იმ ეზოს. ასეთ ეზოებს დიდი რაოდენობით შეხვდებით თბილისის ძველ-უბნებში. Par lequel on voyait grimper, et puis ensuite ce balcon. ფარაჯანოვის ცხოვრების მანერა ადვილი შესამჩნევი იყო მისი ბინის აივანზეც. მას აქაც თან ახლდნენ ცხოვრების თანამგზავრები. Caucasien, etc. Et c'était le mode de vie de Parajanov. ფარაჯანოვი თავის სახლს პატარა თეატრს უწოდებდა. ის მუდმივად თავის როლს თამაშობდა, თავისივე თეატრში.
აივნიდან აწყობდა წარმოდგენებს, ქმნიდა ცხოვრების სრულიად თავისებურ სტილს, რომელიც სიცოცხლეს სძენდა თბილისურ აივნებს. Sans arrêt à jouer donc sa vie, à montrer comment il était, à recevoir ses amis, à accueillir ses amis, à apostropher les gens. ძალიან მიყვარს თბილისური აივნი. სახლი, რომელშიც თბილისში სტუმრობისას ვცხოვრობ, აივნიანია. ამ აივანზე ბევრ დროს ვატარებ. Des balcons de Tbilissi. Et j'adore les balcons de Tbilissi. D'ailleurs, bon, la maison où je suis en ce moment. აქედან თვალს ვადენებთ ქალაქურ ცხოვრებას. გვესმის მისი ხმა. შეგიძლია სარეცხი პირდაპირ აივნიდან გადაკიდო. შეგიძლია ისე მოიქცე, როგორც ფარაჯანოვი იქცეოდა. ყავდა თევზები. ის ამ ქალაქის სულით იყო შეპყრობილი. Comme il le faisait lui, donc il lavait les poissons, il était extrêmement ფარაჯანოვის თბილისი ქართულისა და სომხურის ნაზავს წარმოადგენდა. თბილისში მცხოვრები სათვისტომოებიც ამ საოცარი ნაზავის შედეგია. Et arménienne, puisque les communautés de vie donc ეს ქალაქი თავის წიაღში სოფელსაც ითავსებს და სრულიად განსხვავებულ კულტურას ქმნის. Et de gens venant des campagnes et de gens donc ayant des ამ ქალაქის მცხოვრობნი შესანიშნავად ახერხებენ თავიანთი ცოდნისა და კულტურის შეთავსებას. Parfaitement mêler leur savoir et leur culture. On a souvent ხშირად ფარაჯანოვის ცხოვრებას მაღალი ინტელექტუალური განხილვის საგნად აქცევენ. მის შემოქმედებას მაღალ ესთეტიკური თეორიებით აფასებენ. qui aimait le contact, qui aimait la vie, qui aimait le ფიქრობ, ეს იყო ადამიანი, რომელსაც უყვარდა ხალხი, უყვარდა ურთიერთობა, უყვარდა ცხოვრება, რა თქმა უნდა, უყვარდა მშვენიერება, ქსოვილების სილამაზე, საგნების სილამაზე, კადრების სილამაზე, ყოველდღიურობის სილამაზე და სწორედ ეს სული გადმოიტანა თავისი ფილმებში შესანიშნავად. Placé dans ces films, c'est-à-dire cet esprit tout à fait L'esprit de Parajanov était lié Parajanovის სული კავშირში იყო მშვენიერებასთან, ადამიანების შინაგან და ფიზიკურ სილამაზესთან. La beauté intérieure des gens, la beauté physique des gens. კარგად ვიცი მთელი ის სამუშაო, რომელიც სოფიკო ჭიეურელთან ჩაატარა ფილმში საიათნოვა. რათა სოფიკოს პერსონაჟი ჯადოსნურად გარდაესახა, სხვადასხვა იერი, სახე მიეცა და ყოველის შექმნისათვის სხვადასხვა გვარი მიდგომა გამოეყენებინა. ანტიკვარიატის მაღაზიაში ყოფნისას შეეძლო ზუსტად გაერჩია, რომელი ნივთი იყო ყალბი და რომელი ღირებული. Il savait parfaitement reconnaître. ცნობილია, რომ მამამისი ანტიკვარი იყო და ძველი ნივთებით ვაჭრობდა. De grande valeur et de grande qualité. Bon, on sait que Parajanos მოსწონა თავის სახში ანტიკვარული ნივთების მუდმივი მოძრაობა. ეს გატაცება ოჯახური ტრადიციიდან მოდიოდა. Cette circulation des objets qu'il aimait mener dans sa maison. Parajanov მახვილი თვალის მქონე ადამიანი იყო. ზუსტად იცოდა, რომელი სივრცე იყო საჭირო ამა თუ იმ კადრის გადასაღებად, როგორ მოეთავსებინა პერსონაჟი ამ სივრცეში. Я говорю, а что вы взяли, что я понимаю? Вот то, что я снял, вот это и есть мое кино. Comment installer les personnages. ეს იყო სრულიად ფასდაუდებელი სამუშაო, რომელსაც იგი ეწეოდა ფილმის სხვადასხვა კადრის გადაღებისას. შეიძლება მას არ ჰქონდა ბოლომდე კინემატოგრაფიული ხედვა, მაგრამ ყველაფერი, რასაც აკეთებდა, ფერწერულად იყო გადაწყვეტილი. Разошлись? Ваня? Хорошо. ეს იყო ხელოვნება, დიდი ცოდნა. ეს იყო კავშირში ხატებთან, კავშირში თავისი ქვეყნის ისტორიასთან. La grande connaissance ყველაფერ ამას ის შესანიშნავად ფლობდა. მიუხედავად იმისა, რომ ფილმის შესაქმნელად ზოგჯერ მსუბუქ ტონს იყენებდა. Громче еще! Внимание, молитва, мама! Мать, молитву! Аллах, на небо смотри! Мотор! Торжественная! Торжественно! Поехали! Когда выйдешь, скажешь. Так, хорошо, торжественно. С голубем. Выехали! Давай.
ფარაჯანოვთან დაკავშირებული მოვლენების ზედმეტად ინტელექტუალიზება არ არის საჭირო, იმიტომ რომ პირველ რიგში ეს გრძნობებს უკავშირდებოდა, განცდის გამოუწვევ ნებას და რაც მთავარია, მშვენიერებას. მან ზუსტად იცოდა, სად იყო მშვენიერება. Ce que j'ai toujours apprécié chez Parajanov, c'était ფარაჯანოვში ყოველთვის მომწონდა მისი ხედვის ელვისებურობა. მას შეეძლო უმალ განესაზღვრა მის გვერდის მდგომი ადამიანი კეთილი იყო თუ ბოროტი. მაშინ ამჩნევდა ადამიანებში ნაკლს, უღირსობასა და სიმდაბლეს. Et au contraire, ერთ მნიშვნელოვნად შეეძლო ადამიანების გარჩევა და ეს თვისება ციხეში ყოფნის დროს გამოჩნდა. Il a su, je pense pas, ça c'était aussi son séjour. ფარაჯანოვი პატიმრებს ძალიან უყვარდათ. იგი მათ სულიერებით კვებავდა. ასწავლიდა ხატვას, თუ როგორ უნდა გადაეტანათ ყოველდღიურობა და თან ყოფილიყვნენ გულთბილნი. Aimer des autres parce que il savait leur apporter toujours leur montrer ჩემ შემოქმედებით ცხოვრებაში ფარაჯანოვი უაღრესად მნიშვნელოვანი პიროვნება იყო. Échanger dans le quotidien et en étant chaleureux. Et c'est pour moi ça a été un personnage. მან შემაძლებიდან დამენახა საგნების მშვენიერება, თავის ნამუშევართა სილამაზე, ცნობების მშვენიერება. La beauté des choses, il m'a montré la beauté de son travail, il m'a montré la beauté des sentiments. Et je me souviens toujours de მახსენდება ის დღე, როცა სიკვდილამდე რამდენიმე თვით ადრე მოვინახულა თავის სახლში. მაშინ ის ძალიან ავად იყო. Il avait dans le regard cette tendresse à l'égard de ის გამოხედვაში იკითხებოდა სინაზე იმ ადამიანის მიმართ, რომელიც სიცოცხლის საუკეთესო წლების გატარებაში დაეხმარა. Lorsqu'on est allé ensemble à Istanbul. ერთად ვიყავით სტამბოლსა და მიუნხენში. Lorsque je l'ai retrouvé à Paris et que როცა პარიზში დავხვდი და გავხსენით ის დიდი ღონისძიება, რომელიც ქართული კინოს რეტროსპექტივას ეძღვნებოდა, ბედნიერებით აღსილი ფარაჯანოვი ვიხილე. Il était désespéré sans doute par la vie qu'il avait pu avoir et qui avait été très difficile. ფარაჯანოვმა რთული გზა გაიარა. შეიძლება უკმაყოფილოც იყო განვლილი ცხოვრებით, მაგრამ სიცოცხლის ბოლო წლები მაინც გაულამაზეს. Et en même temps la reconnaissance de tout le milieu cinématographique à son égard lorsqu'il était à Venise. ამაში დიდი როლი შეასრულა საყოველთაო აღიარება. Je me souviens მახსოვს როგორი დახვედრა მოუწყოს სასტუმროს მისაღებში ვენეციაში ყოფნისას. ძალიან კმაყოფილი იყო. ჩემი პატარა შვილიშვილიც იქ ნახა პირველად. მას ჟული ჰქვია. მოხარული იყო მისი გაცნობით. მაშინვე მითხრა, მოდი, ჩემს ოთახში ამოდი, განახო როგორი ქოლგა დაუხატე ფრანსუაზა საგანს. ავედი მის ოთახში და ვნახე ის ფანტასტიკური ქოლგა, რომელიც მართლაც ფრანსუაზა საგანისთვის უნდა გადაეცა. რომელიც ვენეციაში უნდა ჩამოსულიყო, მაგრამ ვერ ჩამოვიდა. ის ქოლგა ახლაც არსებობს და მართლაც არაჩვეულებრივა და მოხატული. Elle était très formidablement dessinée. Sergei, tu sais sans doute tout ce que tu m'as apporté. Sergei, შენ მრავალი მშვენიერი რამ შემძინე მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე. J'ai pu faire avec toi un film. შევძელი შენთან ერთად ფილმის გადაღება. შევძელი შენთან ერთად სტატიის დაწერა ლიბერაციონისათვის, კაიე დიუს სინემასათვის, სხვა გაზეთებისათვის. შევძელი შენთან ერთად წიგნის დაწერა. ეს წიგნი ჩვენი ერთგვარი აღსარებაა ერთმანეთისადმი. Même si je ne parlais pas ჩვენი შეხვედრების წიგნია. Je ne parlais pas le géorgien. მიუხედავად იმისა, რომ მე არც რუსულად არ ვლაპარაკობდი, არც ქართულად და არც სომხურად. ფიქრობ, ჩვენ ერთმანეთს გავუგეთ. აშ ახლა გიახლოვდები და გაკოცებ, როგორც გაკოცებდი ხოლმე ადრე.